ბაქო ძალიან საინტერესო ლამაზი ქალაქია. ფიქრობ მოგეცემათ საშუალება უფრო ახლოს გაიცნოთ და ათვალიეროთ ქალაქი. დაატკბეთ ამ ქალაქის სტუმართ მასპინძლობით. ეს არის ნამდვილად ხიდი მეგობრობის. ნოემბერი განსაკუთრებული თვეა საქართველოსა და აზერბაიჯანის ურთიერთობებში, რომელსაც საფუძველი 30 წლის წინ ჩაეყარა. ურთიერთობები დღესაც სამთავრობო დონეზე მყარდება და ამ ყველაფრის პარალელურად ძლიერდება სახალხო დიპლომატიაც. მნიშვნელოვან თარიღთან დაკავშირებით საქართველოს საელჩომ ბაქოში მიღება გამართა. ორ ქვეყანას შორის დამოკიდებულება და ურთიერთობებია მიღებაზეც კარგად იკითხებოდა. აზერბაიჯანი და საქართველო არიან ერთმანეთისათვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყნები. დინამიურად ვითარდება ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობა, როგორც პოლიტიკურ ჭრილში, ასევე სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებით. აზერბაიჯანი არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი. ჩვენ არა მხოლოდ მეზობლები, არამედ სტრატეგიული პარტნიორებიც ვართ. ძალიან ბევრი აზერბაიჯანელი ცხოვრობს საქართველოში და ბევრი ქართველი აზერბაიჯანში. იყო დრო, როცა საქართველოში ვსწავლობდი. სასიამოვნოდ მახსენდება ეს პერიოდი. შემიძლია ვთქვა, რომ ამ 30 წლიანმა ურთიერთობებმა ჩემთვალწინ გაიარა. დღეს კი პარლამენტში წარმოადგენს საქართველო-აზერბაიჯანის თანამეგობრობის ჯგუფს, რაც ჩემთვის დიდი პატივია. 30 წლიანი დიპლომატიური ურთიერთობები ქართული ცეკვითა და სიმღერით აღინიშნა. სცენაზე ცეცხლი ერისიონმა დაანთო. ეს არის უდიდესი სიამაყის გზნობა. და უდიდესი აი ხანდახარმე 40 წელია, მეტი 42 წელი ამ საქმეში ვარ, მაგრამ არ არსებობს თუ აი კარგი სიმღერა და ეკვას ხედავ და კარგ სიმღერას ისმენ და კარგი ხანდახარ მუსიკა ჟღერს. და მოიქენ აი ჭანჭველები დამდია. ანუ არ შევიდა გუზლილა თამაშები. ო ბედნიერი კაცია რომ აი ამ ახსანახაობით ყვები ყოველ დღე. ლებს რომ განსაკუთრებული ისტორია და კულტურა გვაქვს, ამას ეს საღამოც მოწმობს. 2000-ზე მეტი ადამიანი 2 საათის განმავლობაში უწყვეტი ტაშით და შეძახილებით ჩვენს ქვეყანას, მეგობრობას და სიყვარულს უმტკიცებდა. შვიდობაზე დამყარებული ურთიერთობა, რომელიც გამყარებულია კულტურით, ეს ემოცია ამ დარბაზში ნამდვილად იგრძნობა. აქ ამაყად ფრიალებს ქართული დროშა და ქართულ მრავალხმიანობას ამაყად ანაცვლებს ქართული ცეკვა. ათი წელი დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებიდან. ეს თარიღი და მასთან ერთად ქვეყნებს შორის ურთიერთობაც კიდევ უფრო გაღრმავდება, კიდევ უფრო ნაყოფიერი გახდება და იქნება მშვიდობიანი.